მგონი აზი უნდა გვეყოს ეს აურზაური, ქვეყანაში უნდა შეწყდეს ჩხუბი და ხმაური. ნუღა ვარკვევთ ვინ ქოცია, ვინ კიდე ნაცია, გვჭირდება კონსოლიდაცია, დაცია. ადრე ნამდვილად მინდოდა შენთვის მეჩივლა, ახლა შერიგება მინდა, გული მეჩვილა. დროა მორჩეს ერთმანეთის მტრობა და შური, ჩემი გიოც ჩამოვა დუშეთის ხევსური. ძვირფასო ერო, ვითომ ბედნიერო, წერსაკნიდან გამოყოფილი ლერწმის ღერო, კაცმა რომელმაც ანაკლია დავამსგავსე რიოს, მესტია ისე წავწიე, ბევრმა კუთხემ ზდიოს, კაცმა რომელმაც ბათუმისგან გააკეთა ნიცა, კაცმა რომელმაც შერონ სტოუნს ავტოგრაფი მისცა. სად არის სამართალი, გეკითხები ერო, ამ კაცმა წერილები ციხიდან უნდა ვწერო? თქვენც არ იცით თუ რის გამო წამიყენეთ ბრალი, მომისიეთ კუნთმაგარი ველურების ჯარი. ამ ქვეყანას მე გავუღე ევროპისკენ კარი. ახლა გავხდი პოლიტ პუტინ ბიძინ პატიმარი. მთავრობა თუ მართლა ჩემთან შერიგებას აპირებს, კაი, ფიცი კი მწავს, მაგრამ პროკურორი მაკვირვებს. შერიგება საჭიროა, თვალზე ცრემლიც მომერია. აუცილებლად ჩამოვალ, ოღონდ გორი რომელია? მოდი, მოდი, თუნდაც ხვალვე შეწყალება აღასრულო, რომ შევრიგდეთ, შემიყვაროთ, მაინც უნდა დაგასრულოთ. ხელი უნდა ჩამოართვათ, სხვა შანსი არ არის. ჩემს ოთახში დიალოგის მაგიდა მზად არის. თქვენს კამაც ერისი მშვიდე ურცხვად მიუტაცია, გვჭირდება კონსოლიდაცია, დაცია. ადრე ერთად ხო ვიყავით, სწორად მახსოვს მითხარი, როგორ ერქვა რა ვიყავი? საგარეო მკითხავი, შერიგება საჭიროა, შერიგება გამთელებს, შერიგება შერგების. მოდი მე გავაგრძელებ. მომავალი არც თუ ისე შორი, გეგმები მაქვს ნამდვილი და სწორი. სიყვარულის ქალაქი სიღნაღე, შერიგების ქალაქი კი გორი. ხალხო მხოლოდ კომენტარებით არ გამოვა საქმე, გარეთ უნდა გამოხვიდეთ ახლა დღესვე აქვე. თან Facebook-ს არ ცილდებით, თან შველასაც ითხოვთ. ინტერნეტით რა გიშველოთ? დაგასაბსკრაიბოთ? ჩემ ჩამოსვლას ისევ ვუცდი და ლოდინით იღლი თვალებს. რა ვქნა, ასეთი წესი გვაქვს, გვიანობაა გვიყვარს ქალებს. დავიბენი ამ დროს რა ვთქვა, საფრანგეთშიც არ მასწავლეს, პრეზიდენტს თუ ძალა არ აქვს, პროტოკოლი გააწვალებს. მოკლედ ხალხო თქვენზე არის დამოკიდებული. ჩრდილო კურსი გექნება თუ სუფთა ევროპული. ხელში ჩალა გეკავებათ თუ ქართული ფული, საქმიანი იქნები თუ დაბულინგებული, ძვალზე ტყავი იქნები თუ მოყვანილი სრული, სესხზე გაგეღიმება თუ გაგისკდებათ გული. აქ შევწყვიტავ მიმოწერას, დრო აღარ მაქვს მეტი, მარა თქვენი მესამე და სუპერპრეზიდენტი. მგონი აწი უნდა გვეყოს ეს აურზაური, ქვეყანაში უნდა შეწყდეს ჩხუბი და ხმაური. ნუღა ვარკვევთ ვინ ქოცია, ვინ კიდე ნაცია, გვჭირდება კონსოლიდაცია, დაცია.